თქვენ მოხვდით ყველაზე გემრიელ არხზე და გამოიწერეთ ეს არხი, რომ სიახლეები არ გამოტოვოთ. დღეს მე შემოგთავაზებთ მერენგის რულეტს ფორთოხლით. Კბილ ბეზეს ფორთოხლის სიმჟავე ძალიან უხდება და არ ვიცი თუ კიდევ რამე არსებობს ასეთი ნაზი და გემრიელი. Აუცილებლად გამოგივათ, ძალიან ადვილი გამოსაცხობია და აუცილებლად სცადეთ. Ruletis მოსამზადებლად დაგჭირდება 200 გრამი ცილა, რომელიც არის 6 დიდი კვერცხის ცილა, 300 გრამი შაქარი, 1 სუფრის კოვზი სიმინდის სახამებელი, ვანილი. Შესაძლებელია გამოვაცხოთ სახამებლის გარეშეც. Სახამებელი რულეტს აძლევს შედარებით მეტ სირბილეს. Პირველ რიგში ცილა განვათავისუფლოთ გულებისგან, სადაც გულები გამოიყენეთ ფორთოხლის კრემის მოსამზადებლად. Am cremis recepts davdept am videos kvemot. Agar gavagdzeleb imaze saubars rom tsilashi ar unda chaqvebs gulis namtsetsits ki, churjeli sadats tsilas gavtkvepavt da ritits gavtkvepavt unda iqos zedmizevdit mshrali. Movatavsot tsila churjelshi. Ar შეგეშინდეთ თუ ასეთი სათქვები არ აგაქვთ, მე ძალიან ხშირად ვთქვეფავ ხელის მიქსერით და გამოდის საუკეთესო ბეზე. Ყოველთვის ავთქვიფოთ ჯერ დაბალ სიჩქარეზე, მერე მოუმატოთ სიჩქარეს და ბოლოს ყველაზე ძლიერ სიჩქარეზე გადავიყვანოთ. Beze rom gatetrdeba, tito kovzobit shakari chavqarot. Qovel kovzis mere davatsadot rom kargat gadaurios. Da ase chavqarot mteli shakari. Шакрис чакрас რომ დავამთავრებთ, გავთქვიფოთ კიდევ 1-2 წუთი და გავაჩეროთ თქვეფა. Გავაჩეროთ თქვეფა და გავსინჯოთ. Цилаში თითებს შორის შაქრის კრისტალები არ უნდა იგრძნობოდეს. Თუ იგრძნობა კრისტალები, გავთქვიფოთ კიდევ 1-2 წუთი. Საბოლოოდ ჩვენი ბეზე მზად არის და გამოვიდა ასეთი საუკეთესო. Ჩავაცრეთ სახამებელი და ვანილი. Ლაპატკის დახმარებით გადაურიოთ კარგად. Მოამზადოთ საცხობი ფორმა. Ეს ჩემი ფორმა არის 32-38 სანტიმეტრი და ამ ზომის ფარგლებში გამოდის ძალიან კარგი სისქის ბეზე. Საცხობ ქაღალდზე გადავიტანოთ ბეზე და შპატელის დახმარებით გადავასწოროთ თანაბრად. Ვეცადოთ რომ ნაპირებში ძალიან არ ჩამივიდეს ბეზე, რომ ქაღალდში არ ჩავიდეს მჭიდროდ. Ძალიან უხდება ზევიდან მოყრილი ნუშის ფანტელები. Მე გამოვიყენე დაჭრილი თხილი და გრეიპფრუტის ქშირი. ბეზეს უხდება ნებისმიერი თხილეული. Გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე 5-დან 7 წუთამდე. Მერე ჩავუწიოთ
160 градусზე და დავტოვოთ 15 წუთი. ყველა ღუმელი ინდივიდუალურია, ამიტომ ყურადღებით იყავით და ტემპერატურა და დრო დაარეგულირებთ. ცხობის დროს ბეზე ამოფურდება, ეს ნორმალურია, შემდეგ ის ისევ დაიწევს. Kagaldis napirebshi autsiblat musijet beze arikos chamagrebuli da phtkhilat gaantavisuple. Danarcheni adgilebidan kagaldi zalyan advilat stsildeba. Kremis tsasmamde beze unda gatsibos. Kremi shegizlia tsausvat tkveni gemounebi, tumtsa tqbil bezes mjave kremebi zalyan ukhteba. Მე გამოვიყენე არაჟნის და ფორთოხლის კრემები. არაჟნის კრემის მოსამზადებლად დაგჭირდება 20%-იანი არაჟანი, რომელსაც დავაყაროთ რამოდენიმე სუფრის კოვსი, შაქარი გემოვნებით და მსუბუქად გავთქვიფოთ. აქ არ არის აუცილებელი არაჟნის კრემი იყოს ძალიან მყარი, თუ მყარი კრემი გინდათ, არაჟანი წინა დღეს ჩადეთ რამოდენიმე პირ მარლაში, დადეთ საწურზე, რომ დაიწრიტოს და დილისთვის გვექნება მყარი არაჟანი, რომელსაც დავაყრეთ რამოდენიმე კოვს, შაქარს და გავთქვეფავთ. არაჟანი ყოველთვის უნდა გაითქვიფოს ცივი მაცივრიდან. მე გავთქვიფე პირდაპირ მაღალი პროცენტიანი არაჟანი და ამიტომ ჩემი არაჟნის კრემი არ არის ძალიან სქელი. Ფორთოხლის კრემის რეცეპტს დავდებ ვიდეოს ქვემოთ. Arajnis da portokhlis dot ertat da subukat gadavurie, roms ori svadasva kremis gemo igrznobodes ruletshi. Gadaastoret kremi zemodan me movaqare tsrila dajrili tkhil. Shegizliat movaqarot mushis pantelebi. Გადავახვიოთ რულეტი. შეგახსენებთ, რომ თუ ცოტა მაინც გეხმარებათ ჩვენი ვიდეოები და ლაიქოთ, გამოიწეროთ არხი და გკომენტაროთ, ამით ჩვენ ძალიან გვეხმარებით შემდგომ მუშაობაში. Ზემოდან მორთით სურვილით მე გამოიყენე ფორთოხლის კრემი და ახალი ფორთოხლის ნაჭრები. Რულეტი გამოვიდა ძალიან ნაზი და გემრიელი. ერთხელ თუ გასინჯავთ, ის თქვენ სამზარეულოში საპატიო ადგილს დაიმკვიდრებს. Ეხლა მე თქვენ დაგემშვიდობებით, ძალიან გაგვახარებთ თუ ვიდეო მოგეწონათ და დალაიქებთ. Ასევე გააზიარეთ ვიდეო, რომ თქვენმა მეგობრებმა შეძლონ ამ რეცეპტით სარგებლობა. დაგვიკომენტარეთ, ჩვენ სიამოვნებით გიპასუხებთ. კეთილი სურვილები თქვენი გემრიელი ამბები.